რუსი სამხედროების მიერ სოფელ ჰოღაჩი მართვახლართებისა და ღობეების დამონტაჟების თემას საგარეო საქმეთა მინისტრი ეხმაურება. კითხვაზე უკავშირდება თუ არა ბოლო დღეების მოვლენები ვილნიუსის სამიტის შედეგებს. ფანჯიკიძე აცხადებს, რომ მსგავსი ქმედებები ოკუპირებულ რეგიონთან 2011 წლიდან ეტაპობრივად ხორციელდება და კონკრეტული შემთხვევა ვილნიუსის სამიტს შესაძლოა არც უკავშირდებოდეს. შეგახსენებთ, რუსმა სამხედროებმა კარელის რაიონის სოფელ ჰოღაჩი მართვახლართების დამონტაჟება რამდენიმე დღის წინ განაახლეს. განსხვავებით სხვა სოფლებისგან ამ შემთხვევაში ბანერები ქართულ და ინგლისურ ენებზეა. ეს პროცესი მოგეხსენებათ 2011 წელს დაიწყო და 2013 წლის იანვარში მან მიიღო გარკვეულად უფრო ინტენსიური ხასიათი. ჩვენ შეგვიძლია ეს დაუკავშიროთ ვილნიუსს, შეგვიძლია არ დაუკავშიროთ. ფაქტი ერთია, რომ გარკვეული პერიოდულობით რუსეთი ამ არალეგალურ ქმედებებს აგრძელებს. ერთადერთი რეაქცია, რომელიც ჩვენ ამაზე გვაქვს, არის თავშეკავებული რეაქცია და საერთაშორისო თანამეგობრობის კონსოლიდაცია.